ლაპარაკი ესეთი დაძაბულობის შემდეგ, მაგრამ ერთი ეს არის, რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, ვინც აქამდე მოგვიყვანეთ. მართლა ძალიან მომაყვა ამ სამიცით, იმიტომ რომ ფიქრობ ყოველი ნომერი იყო წინანდელ უკეთესი და მართლა ვიზრდებოდი. ეს განსაკუთრებული ნომერი იყო. დღეს ხო ერთ-ერთი იყო კი, კაი ნომერი. ეტყვი რომ ძალიან გვიყვარს ხარც და იმისათვის რომ გვერეკავდით, ხარში გვედექით, გუშემატკივრობით ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის.